კონსტრუქციული ქმედებების მიუხედავად რუსეთის მხრიდან გვაქვს არაადეკვატური ნაბიჯები. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოებაზე მოლაპარაკებების საკითხებში ევროკომისარ იოჰანეს ჰანთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. პრემიერის თქმით, აფხაზეთსა და რუსეთს შორის გაფორმებული ეგრეთ წოდებული შეთანხმება მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ საქართველოს ხელისუფლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სამზღვარო რომ ჩვენი კონსტრუქციული ქმედებების მიუხედავად ჩვენ გვაქვს არა ასე ადეკვატური ნაბიჯები რუსეთის მხრიდან იცით რომ ჩვენ საკმაოდ კაფიოთ დავგმეთ და ამის თაობაზე მთელი მსოფლიო თანამეგობრობა ჩავყენთ საგნის გულში რომ გაფრონდა ახალი ხელშეკრულება მოკავშირეობის და ინტეგრაციის შესახებ რუსეთის ფედერაციის ხელისუფლების მხრიდან აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმთან. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მტკივნეული ჩვენთვის.